მოგესალმებით შემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი გამოიწერეთ, რომ არ გამოგხდეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები და პროგნოზები და ინფორმაციები ტაროსგან. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ან პირიქით შეიარაღებული, ან გაფრთხილებული. დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ესეთი გაშლა რაიდერისგან. პირადი ურთიერთობა, მისი ფიქრები, მისი ინტერესი. დავსვავთ 4 შეკითხვას. რას ფიქრობდა ადრე? რას ფიქრობს, ანუ ეხლა როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ? და რას იფიქრებს, ანუ მომავალში როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? მე-4, ამ ურთიერთობის პერსპექტივა და საბოლოო პასუხი ტაროსგან. ამ ურთიერთობის პერსპექტივა და ბოლოს საბოლოო პასუხი ტაროსგან. რა პასუხი აქვს ტაროს? ეს იქნება საჯარო გაშლა. ვიღაცებზე რეზონირდება, ვიღაცებზე არა. ძალიან გააセრიოზულებთ ამ მიღებულ ინფორმაციას, რამდენადაც ეს არის საჯარო და არ არის პერსონალური. პერსონალური გაშლა მაინც ბევრად უფრო სხვა არის, როცა გესმის შემკითხველის ხმა, მისი ინტონაცია. ის სვავს, შემკითხველი სვავს უშუალოდ შეკითხვებს ტაროსთან. და მე ვხდები შუამავალი ტაროსა და შემკითხველს შორის. ეს სხვა ამბავია. და რაც შეეხება აი ამას, ეს უკვე საჯარო გაშლა, სადაც ინფორმაციის სიზუსტეზე და მის რეზონირებაზე თქვენთან მიმართებაში თავს ვერ დავდებ. აი ასეთნაირად თქვენ თვითონვე მიხვდებით, თქვენ თვითონ მოусმინეთ დარჩით ვიდეოს ბოლომდე და თქვენ თვითონვე მიხვდებით, ვისთვისაც არის ეს ინფორმაცია. შეიძლება ყველა არ რეზონირდეს ყველა შეკითხვაზე პასუხი. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. პირად ურთიერთობას ეხება ეს. პირად საკითხებს მისი ფიქრები, ანუ ადრე როგორი იყო თქვენს მიმართ, მისი ინტერესი. რას ფიქრობდა, რას ფიქრობს ახლა და რას იფიქრებს. ამ ურთიერთობის პერსპექტივა და ბოლოს საბოლოო პასუხი ტაროსგან. პირველი ვარიანტისთვის გაიშლება ტარო ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტი, პირველი შეკითხვა: რას ფიქრობდა? მეორე: რას ფიქრობს? მესამე: რას იფიქრებს? მეოთხე: ამ ურთიერთობის პერსპექტივას როგორ ხედავს ტარო? და მეხუთე: საბოლოო პასუხი ტაროსგან. ღირს თუ არა ამ ურთიერთობაში დარჩენა და ასე შემდეგ. ნახოთ აბა რა ამოვა ტაროს პასუხიდან, საბოლოო პასუხიდან. პირველი: რას ფიქრობდა თქვენთან მიმართებაში? რას ფიქრობდა? ეს პიროვნება არის შემდგარი მამაკაცი, სერიოზული პიროვნება, ფინანსურად ძლიერი პიროვნება და ამავე დროს არის ცოლიანი პიროვნება. მისთვის პრიორიტეტული არის ოჯახი, მხოლოდ ცოლი. და აგრეთვე ამ მამაკაცს ახასიათებს, რა იცით, ძალიან ერთგულია თავისი შვილების, თავისი ოჯახის. შეიძლება ითქვას, აი ბევრ ამეს იკიდებს კისერზე, ოჯახში, ოჯახურ საკითხებზე ვსაუბრობ. ოჯახის წევრებმა რომ თქვან, რომ მოდი მამას დავეხმაროთ, ხო? ეს ეთყვის უარს. ეთყვის უარს, რომ სანამ მე შემიძლია, მოდით მე განვაგებ ამ ყველაფერს. აი რაღაც აი ესეთი მამაკაცია თავის თავზე იღებს ძალიან ბევრ საკითხებს, რაც ოჯახში უნდა გადაწყვიტოს და უშუალოდ ქალის საკითხსაც თავის თავზე იღებს. აი ესეთი ტიპის მამაკაცია.
ვნახოთ აბა, ესე იგი, ეს ურთიერთობა, ეხა თქვენ ვისაც გაინტერესებთ, შეიძლება სწორედ ამ მამაკაცის მეუღლე ხართ, მაგრამ რაღაც არ ამგონია მასე იყოს. თქვენ გაინტერესებთ უბრალოდ აი ეს პიროვნება, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც ყავს მეუღლე და უბრალოდ თქვენ მოგწონთ ეს პიროვნება და შეიძლება გიყვარდეთ კიდევაც. მოდით ახლა დავუსვავ შეკითხვას აქ. ისე სპონტანურად რა შეკითხვაც მომივა. თქვენი გრძნობები ამ მამაკაცის მიმართ. თქვენი გრძნობები ამ მამაკაცის მიმართ. თქვენ მთლიანად სავსე ხართ აი ამ მამაკაცის მიმართ გრძნობებით. მაგრამ ამავე დროს იცით რა არქსიამოვნებთ. არქსიამოვნებთ ის, რომ რა თქმა უნდა ის არის დაოჯახებული. თქვენ იმაზედაც ფიქრობთ, რომ ოჯახის დანგრევა დიდი ცოდვაა. და ასე რომ აი რაღაც ძალიან ისეთ გაუკვირვებაში ხართ, თან გიყვართ, თან მოგწონთ ეს მამაკაცი, მაგრამ თან ფიქრობთ, რომ ოჯახს არ მიატოვებს, ეს არ არის ის მამაკაცი, რომ ოჯახი მიატოვოს. თქვენი განწყობა აი ასეთი ჩანს. მოდით ნახოთ ახლა ეს მამაკაცი თქვენზე რას ფიქრობს, აბა ნახოთ. ეხლა რას ფიქრობს? თქვენ ამ მამაკაცისგან იმედი არ ქონდეთ შემოკარგო. შეიძლება თქვენ გიყვართ, მაგრამ კოშმარად არ გეკცეთ აი ეს სიყვარული მის და მი. კოშმარად არ აქციოთ. ეს თქვენზეა დამოკიდებული. ძალიან არ გაასერიოზულოთ. და რას იფიქრებს აბა მომავალში? ანუ ერთი წამით, რას ფიქრობს ეს მამაკაცი თქვენზე? ამ მამაკაცის დამოკიდებულება თქვენს მიმართ არ არის სერიოზული. აი ეს გაითავისეთ. არ არის სერიოზული. შეიძლება რაღაცა კომპლიმენტი უბრალოდ. შეიძლება რაღაცა კომპლიმენტი გითხრათ, შეიძლება მოეწონეთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ იმას უყვარხართ და ეს ხო გამორიცხულია ის ოჯახს არ დაანგრევს თქვენი გულისთვის. ასე რომ ძალიან დიდი ბავშვობა იქნება, თუ თქვენ დაიჯერებთ იმას, რომ ის ოჯახს მიატოვებს. არა, ჩემუკარგო, არა. მესამე, რას იფიქრებს თქვენზე? რას იფიქრებს თქვენზე? აი აქ ჩანს ესეთი რაღაცა გრძნობები. თქვენ წარმოიდგინეთ ამ მამაკაცის მხრიდან გრძნობები. გრძნობები, მაგრამ ეს როგორი რაღაცა, იცით? ეს ისეთი რაღაცა, რომ შეიძლება შეუყვარდეთ ამ მამაკაცს, შეიძლება უყვარდეთ, მაგრამ ის ოჯახს არ დათმობს, გესმით? არ დათმობს, არა და არა. აბა მისი მდგომარეობა ნახოთ. მისი მდგომარეობა აი ძალიან იცით როგორ არის, აი ახალგაზრდულად არის აცეტებული, ძალიან აცანცარებული თქვენით. აი ეს გაითვალისწინეთ, რომ ის ოჯახიდან ვერ წამოვა. შეიბრალეთ. შეიძლება ითქვას, აი შეიბრალეთ ეს მამაკაცი, ნუ ტანჯავთ. ის ოჯახიდან არ წამოვა, არ დატოვებს ოჯახს, არა და თქვენ მოსწონხართ. ნუ აიმედებთ, ნუ აძლევთ იმედს და ნუ თქვენ ნუ დაიჯერებთ იმას, რომ იმან ის ოჯახს მიატოვებს. მეოთხე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ამ ურთიერთობის პერსპექტივა, აი ესეთნაირად გაგრძელდება. გაგრძელდება ესე, სანამ რომელიმე მხარე არ დაამთავრებს, სანამ რომელიმე მხარე არ დაასრულებს. ეს იქნება უბრალოდ ნერვების წყვეტა, ეს იქნება უბრალოდ, აი ნახეთ, ეს იქნება დრო და დრო ძალიან დიდი დარდის და სევდის მომტანი თქვენთვის და შეიძლება მისთვისაც. იმიტომ რომ არ არის გამორიცხული, რომ ორივე ერთად კარგად გრძნობდეთ თავს, მაგრამ ეს გაითავისეთ, რომ ის არის ოჯახშია და ამ ოჯახში ის არავისი გულისთვის არ დაანგრევს. რაც შეეხება ახლა პასუხი ტაროსგან, საბოლოო პასუხი ტაროზეა. მეხუთე. აი ნახეთ, საბოლოო პასუხი ტაროზეა. ეს ურთიერთობა და ამ ურთიერთობის პერსპექტივა და თქვენი დაოჯახება, ეს მხოლოდ შეიძლება ილუზია. ილუზია, მხოლოდ ილუზია. არც ერთმა არ დაიჯეროთ, რომ ამ ურთიერთობას ექნება რაიმე პერსპექტივა. ეს არის დროებითი ურთიერთობა.
რჩება ეს იყო პირველი ვარიანტი, ეხლა მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის ვსაუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობთ, მისი ფიქრები, მისი ინტერესი. დავსვათ ხუთ შეკითხვას. რას ფიქრობდა ადრე? როცა დაიწყო თქვენთან ურთიერთობა, რას ფიქრობს, ეხლა რას ფიქრობს, რას იფიქრებს, მომავალში რას იფიქრებს, მეოთხე ამ ურთიერთობის პერსპექტივა და მეხუთე საბოლოო პასუხი ის უკვე ტაროსგან ამ ურთიერთობის შესახებ. აბა მეხუთ. მეორე ვარიანტისთვის. რას ფიქრობდა ადრე პირველი, როცა თქვენ გაგიცნოთ. მეორე, რას ფიქრობს ეხლა. მესამე, რას იფიქრებს მომავალში. მეოთხე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. და მეხუთე, საბოლოო პასუხი ტაროსგან. პირველი, რას ფიქრობდა თავიდან ეს პიროვნება? პიროვნება, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში როგორც ენერგოვამპირი ტიპიური. ენერგოვამპირი, რომელსაც მიაქვს თქვენი ენერგია. თქვენი დეპრესია ჩანს აქ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. აი, თქვენი სულიერი ტკივილი ძალიან ისეთი სერიოზული. მეორე, რას ფიქრობს ეხლა? მისი ფიქრები მხოლოდ არასერიოზული, მხოლოდ რაღაცა ოცნების დონეზე. რას იფიქრებს? ერთი წამით აქ დავსვავერთ შეკითხვას, აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. მისი გრძნობები მაინტერესებს თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ეს პიროვნება თქვენ გაგვირდებათ, თქვენ გსწავლობთ, ასე ვთქვათ, გაგვირდებათ და არაფერსაც არ ჩქარობს. რას იფიქრებს? პიროვნება, რომელიც ამ ურთიერთობიდან ჩანს, შეიძლება დროებით არის გასული, შეიძლება ეს ურთიერთობა არის დაპაუზებული, არ მინდა ვთქვა, რომ საერთოდ არის წასული. მასზე საუბარი ჩანს. საუბრობთ რაღაც თქვენს მეგობრებში, ახლობლებში, შეიძლება თქვენს ელოდებით მის დაბრუნებას. ეს არის ძალიან ისეთ ემოციებთან დაკავშირებული, მისი გახსენება, ასე ვთქვათ. მეოთხე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. თქვენ ამ ურთიერთობაში ჩანხართ მარტო ჩემოკარგო, თუმცა ფინანსურად ძლიერი. ერთადერთი, რაც თქვენ ეხლა გაგლიათ, ეს არის მამაკაცის სითბო და მამაკაცის გვერდით ყოლა. აი ეს არის. მეტი არაფერი, სხვა არაფერი არ გინდა თქვენ. და მოდით საბოლოო პასუხი ტაროსგან ვნახოთ. აბა, საბოლოო პასუხი ტაროსგან. ტაროს პასუხი ასეთია, რომ თქვენ ისიცდათ თქვენს რაღაც ვერიყავით ერთად კარგად. ეს იყო თან იცით ტკბილი ურთიერთობა, მაგრამ თან კონფლიქტური. ამიტომ უნდა გახვიდეთ ერთმანეთისგან, უნდა იყოთ შორს. ეს პიროვნება გადის თითქოს აი ამ კონფლიქტის ზონიდან. და იცით რა არის, თვითონ არის ამ კონფლიქტის წამომწყები და თვითონვე გადის. შეიძლება ითქვას, რომ თავიდანვე თქვენთან შემოვიდა თუ არა ცხოვრებაში რაღაც ჩანს როგორც ენერგოვამპირი. ამ კაცმა შემოიტანა, ამ პიროვნებამ უბრალოდ, ამ პიროვნებამ შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში რაღაცა აი ესეთი დამღლელი, ძალიან ისეთი მძიმე მუხტი. თუმცა ჩანს თქვენი გრძნობები მის მიმართ, თქვენი მტკივნეული გრძნობები ჩანს მის მიმართ. შეგიყვარდათ, გაქვთ აი ესეთი ტოლვა, ინტერესი მის მიმართ, მაგრამ ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან.
მოდით აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. Არა, არა, არა. Негативური პიროვნება ჩანს ძალიან ისეთი, როგორ იცით, რაღაც მიტევება არის ის, საუნდობელია რაღაც მომენტებში. აბა ნახოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ როგორი იყო. მისი გრძნობები იყო მხოლოდ აი ხორციელი, სიამოვნება და სხვა არაფერი. მაგალითად, ტარო გირჩევთ თქვენ, რომ გახვიდეთ აი ამ ურთიერთობიდან. ეს არ არის თქვენი ურთიერთობა, ჩემო კარგო. ესე რომ გაუფრთხილდით თავს. ეს არ არის თქვენი მეორე ნახევარი. განაგრძეთ ცხოვრება მეტი პოზიტივით, მეტი იმედებით, რომ უკეთესი იქნება თქვენთვის. ვიღაც ამაზე უკეთესი, მე მგონი ყველა იქნება ამაზე უკეთესი. რაც ეხლა ყავთ ეს პიროვნება, რომელიც არც იქით არის, არც ეგეთ და უფრო იქით არის, უფრო გადის თქვენი ცხოვრებიდან. დავამატო მესამე ვარიანტიც. კარგით, დავამატებ მესამე ვარიანტსაც. ანუ პირადი ურთიერთობა, მისი ფიქრები, მისი ინტერესი. მესამე ვარიანტისთვის. რას ფიქრობდა პიროვნება, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში? ვნახოთ თავიდან. მისი ფიქრები. მეორე. ეხლა რას ფიქრობს? ანუ თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი? მესამე, რას იფიქრებს? შემდეგ მეოთხე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. მეხუთე, საბოლოო პასუხი ტაროსგან. აი ეს არის მესამე ვარიანტი, დავამატე. რას ფიქრობდა ადრე, როცა შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში? პიროვნება, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, აქაც ჩანს ენერგო ვამპირი. როგორი პიროვნება იცით? ან შეიძლება ასეთაც განვიხილოთ, ერთი წამით შეიძლება ეს რაღაცასთან, რაღაცა სიტუაციასთან დაკავშირებით გაიცანეთ. ერთი წამით, მეორე არ განსაცამოვიღებ. ეს პიროვნება, აი ნახეთ, ამ პიროვნებას, ესე იგი, თავის შეყვარებულთან კონდა აი ესეთი იმედების გაცრუება და შეიძლება ითქვას, რომ აი ამ ემოციების ფონზე, რომ უნდოდა ესე იგი გადაეტანა ეს სევდა, ამ დროს შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში. მოდით ვნახოთ აბა თქვენთან, თქვენთან მიმართებაში რა გრძნობები გაუჩნდა თქვენთან მიმართებაში. აქ ჩანს მისი ინტერესი ფინანსური. ფინანსური ინტერესი ჩანს, შემოკარგო თქვენთან მიმართებაში. და ვნახოთ აბა შემდეგ, რას ფიქრობს ახლა? არაფერს არ ჩქარობს. უბრალოდ თქვენ არ ინერვიულოთ. არ არის გამორიცხული, რომ ამ პიროვნებამ შემოიტანოს თქვენ ცხოვრებაში რაღაც ესეთი უსიამოვნო ელემენტები. თან ძალიან ძუნწია. რას იფიქრებს? აბა ნახოთ მომავალში. ილუზიებში ნუ იმყოფებით, ჩემო კარგო. არაფრის იმედი არ ქონდეთ თქვენ ამ პიროვნებისგან. მეოთხე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. აბა ნახოთ, არა ჩემო კარგო, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. აი თითქოს თავიდან ამოვიდა აი ეს, მაგრამ შემდეგ გვერდით ნახეთ. ი ფინანსური ინტერესი, რომელიც არის მისთვის დაუკმაყოფილებელი თქვენთან ურთიერთობაში და ეს განსაზღვრავს ამ გრძნობებსაც, ამ ურთიერთობასაც. მის სიყვარულს თქვენს მიმართ ფინანსური ინტერესი განსაზღვრავს. და მეხუთე, საბოლოო პასუხი ტაროსგან ამ ურთიერთობის. საბოლოო პასუხი, რომ დაამთავროთ ეს ურთიერთობა, ჩემო კარგო, რომელიც არ არის ასევე თქვენი, ისევე როგორც მეორე ვარიანტი, არ არის ეს თქვენი ურთიერთობა. აქ თითქოს ჩართულია მესამ პირიც ქალის სახით, რომელიც ამ პიროვნებას აძლევს მიმართულებას, რაღაცნაირად აი კლიმატს ქმნის ამ ურთიერთობაში, კლიმატს. ისე რომ მესამე პირიც არ არის გამორიცხული
ასე ვთქვათ, სრული ბედნიერებისათვის ამ პიროვნებასთან. აი ესეთი იყო ეს სამი ვარიანტი. Მადლობთ რომ მიყურეთ და დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Ну, ვიზედაც რეზონირდებოდა, თქვენ თვითონ მიხვდებოდით. Ვიზედაც რეზონირდა უფრო სწორად, თქვენ თვითონ მიხვდებოდით. Ეს იყო საჯარო გაშლა. Да, ასეთნაირად დასრულდა ჩვენი დღევანდელი ეს საჯარო გაშლა ტაროსი და ვისაუბრეთ პირად ურთიერთობაზე, მისი ფიქრები, მისი ინტერესი. Დავსვით შეკითხვები, რას ფიქრობდა, რას ფიქრობს, რას იფიქრებს ამ ურთიერთობის პერსპექტივა და პასუხი ტაროსგან. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის მიღებაში და ლაიქეთ ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ. აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკო, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენსავე შეკითხვებზე, წინასწარ მომზადებულ შეკითხვებზე. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. ასე რომ გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას, ორ მხრივ სიყვარულს, წარმატებას, ჯანმრთელობას და ღვთის მფარველობა ქონოდეთ შემოკარგებო. მომავალ შეხვედრაზე.